მოგესალმებით. მე ანა ანუშიძეა. ზოგადი განათლების რეფორმის თარგმნებში მესამე თაობი კულტურული სასწავლო სტანდარტის დანერგვის და განვითარების ექსპერტი გეოგრაფიასა და ბუნებისმეტყველებაში. დღეს ჩვენ ვიწყებთ მეხუთე კლასის ბუნებისმეტყველების გზამკვლევის მეორე კომპლექსური დავალების პარათის განხორციელების ეტაპებისა და ნაბიჯების განხილვას. პირველ რიგში აღვნიშნოთ, რომ გზამკვლევი ორიენტირებულია გრიფირებულ სახელმძღვანელოზე. ანუ ძირითად რესურსად წარმოდგენილია გრიფირებული სახელმძღვანელო ჩვენი გარემო და ტელესკოპის დაკვეთილები. აქვე აღვნიშნავ, რომ გზამკვლევი არის სარეკომენდაციო ხასიათის და იგივე პრინციპებზე დაყრდნობი შეგიძლიათ თქვენი რესურსის შექმნა და განხორციელება. ამჟამად უკვე გაზიარებულია ეკრანი, სადაც ჩანს ბუნებისმეტყველების მეხუთე კლასისათვის განკუთვნილი გზამკვლევის სარჩევი. გადავიდეთ მეორე კომპლექსურ დავალებისათვის განკუთვნილ ნაწოლზე, ახლა ჩვენ ვხედავთ სწორედ ამ ნაწოლს. და ვიდრე გავეცნობოდეთ თითოეულ დეტალსა და ელემენტს, აღვნიშნოთ, რომ დაწყებით კლასებში ბუნებისმეტყველების სტანდარტი დაყოფილია სამ მიმართულებად: დედამიწა და გარესამყარო, ცოცხალი ორგანიზმები, სხეულები და მოვლენები. ხოლო ამ ეტაპზე ჩვენ განვიხილავთ გზამკვლევს, რომლის მიზანიც არის დედამიწა და გარესამყაროს მიმართულების სამიზნის ცნების სიღრმისეული დამუშავება. ამასთან მოცემულ გზამკვლევში წარმოდგენილია ორი კომპლექსური დავალებისთვის განხორციელების პროცესისათვის საჭირო ყველა რესურსი და ინსტრუქცია. თავად კომპლექსური დავალება კი, როგორც მოგეხსენებათ, არის მოკლევადიანი მიზანი, რომლის მიღწევას განაპირობებს პროგრესს გრძელვადიანი მიზნის, ანუ სამიზნე ცნების სიღრმისეული დამუშავების და გააზრების გზაზე. მოდით განვიხილოთ თითოეული ელემენტი. მაშასე, ჩვენი კომპლექსური დავალების ბარათი ემსახურება ძირითადი საკითხის მოძრავი ხმელეთის სიღრმისეულ დამუშავებას და ამავდროულად ქვესაკითხების მოძრავი ხმელეთის, მიწისძვრის და ვულკანის სიღრმისეულ დამუშავებას. როგორც ვხედავ, თითოეული ქვესაკითხი მოიცავს და აერთიანებს სხვადასხვა მასთან შინაარსობრივად დაკავშირებულ ელემენტს და ეს იმას ნიშნავს, რომ თითოეული მათგანი ასევე სიღრმისეულად უნდა დავამუშავოთ. შეიძლება ყურადღება გამამახვილოთ ასევე იმ მნიშვნელოვან მოცემულობაზეც, რომ თითოეული ქვესაკითხი პირდაპირ შინაარსობრივ კავშირშია იმ პარაგრაფების სახელწოდებებთან და შინაარსთან, რომელიც მოცემულია ჩვენს ძირითად რესურსში, ანუ სახელმძღვანელოში ჩვენი გარემო მეხუთე კლასისათვის. მეორე სვეტში ჩვენ ასევე ვხედავთ, რომ მოცემულია კომპლექსური დავალების იდეა და ამ შემთხვევაში ეს გახლავთ ინფოგრაფიკის შექმნა მოძრავი ხმელეთის შესახებ. მნიშვნელოვანია აქვე აღნიშნოს, რომ თითოეული მოსწავლე აღნიშნულ დავალებას ასრულებს დამოუკიდებლად და წარდგენის პროცესში საუბრობს არა მხოლოდ უშუალოდ დავალების შესახებ, არამედ იმ ეტაპებზე, რომელიც გაიარა მან დავალების მომზადებისათვის. მნიშვნელოვანია ასევე აღნიშნოთ და ყურადღება გავამახვილოთ საკვანძო შეკითხვაზე. ეს ის შეკითხვაა, რომლის გააზრებაც არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ მოსწავლე მაქსიმალურად ხარისხიანი დავალება შექმნას და წარადგინოს. შეკითხვა ჟღერს შემდეგ ნალიდან: როგორ ვაჩვენო და ავუხსნა ჩემს მეგობრებს
ინფოგრაფიკის საშუალებით, თუ როგორ და რატომ მოძრაობს ხმელეთი და რა შედეგები მოსდევს ხმელეთის მოძრაობას. შემდეგ სლაიდში მოცემულია, რა თქმა უნდა, სამი ცნება შედეგის სტანდარტიდან და ასევე ქვეცნება, რომელსაც ვამუშავებთ. და რა თქმა უნდა, რესურსის ნატოში პირველ რიგში მოცემული გვაქვს ძირითადი რესურსი, ანუ სახელმძღვანელო, ჩვენი გარემო, მეხუთე კლასი, პარაგრაფი 18, მოძრავი ხმელეთი, პარაგრაფი 19, მეოცე მიწისძვრა და პარაგრაფი 22, 23 უმკანი. და მას ქვემოთ ახლავს ასევე დამატებითი რესურსი, სადაც გაერთიანებულია და მოცემულია ბმულების სახით კომპლექსური დავალების პარტი, ტელესკოპის ვიდეო გაკვეთილები, თვალსაჩინოებები, სადაც რა თქმა უნდა შედის სხვადასხვა ტიპის როგორც ტექსტური, ისე ვიდეო წყაროები და ინსტრუქციები. მოდით დავაკვალიეროთ და გავეცნოთ კომპლექსური დავალების ბარათ, რომელიც ბმულის სახით გვაქვს ჩაშენებული გზამკვლევში. ჩვენ ვხედავთ, რომ კომპლექსური დავალების ბარათი შედგება, რა თქმა უნდა, თვალსაჩინოებისათვის განკუთვნილი ფოტო სურათისაგან და ამავდროულად ყველა იმ ელემენტისაგან, რომელიც აუცილებელია იმისათვის, რომ ჩვენი კომპლექსური დავალების ბარათი იყოს გამართული და მზად დანერგვისათვის. აი მაგალითად, აქ ვხედავთ ინფორმაციას სამი ცნების სტანდარტიდან ამოწერილი შესაბამისი მისაღწევის შედეგების ნომრების, საკითხის, ქვეცნებების, საკმანძო შეკითხვის, ქვესაკითხების, კომპლექსური დავალების პირობის, აუცილებლად დასაკმაყოფილებელი კრიტერიუმების ჩათვლით. და აქ ყურადღება მინდა შევაჩერო კრიტერიუმებზე, ანუ იმ, ასე ვთქვათ, საკითხებზე, რომელიც ნათლად უნდა წარმოაჩინოს მოსწავლემ ინფოგრაფიკის შექმნის პროცესში. ესი საკითხებია, რომლებზეც რა თქმა უნდა, არა მხოლოდ კონკრეტული აქტივობები გვექნება მოფიქრებული და განხორციელებული სწავლის პროცესში, არამედ ჩვენ აუცილებლად მნიშვნელოვანია, რომ თვალყური ვადევნოთ, როგორ ხდება ამ საკითხებთან დაკავშირებით მოსწავლეების ცნობიერების გაფართოება, რამდენად სიღრმისეულად იგებენ და იაზრებენ თითოეულ მათგანს, იმისათვის, რომ შემდეგ სწორედ ეს საკითხები სრულად წარმოაჩინონ საკუთარ დავალების პროდუქტს. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ისევე როგორც ყველა სხვა ელემენტი. მათ მოსდევს, რა თქმა უნდა, პრაქტიკული რჩევები მოსწავლეებისათვის კომპლექსურ დავალებაზე მუშაობისთვის და რესურსები, რომლებიც ჩაშენებულია ბმულების სახით და ეს დაეხმარება მოსწავლესაც და მასწავლებელსაც, როგორც ჩვეულებრივ სწავლების პროცესში, ისე ონლაინ სწავლების პროცესში. და რა თქმა უნდა, ჩვენი კომპლექსური დავალების ბარათი სრულდება პრაქტიკული რჩევებით მასწავლებლებისთვის. კომპლექსური დავალების ბარათის ქვემოთ ასევე არის მოცემული სასარგებლო ბმულები მასწავლებლებისთვის და აქ არის თავმოყრილი ყველა ეს ვიდეო ინსტრუქცია, რომელიც მასწავლებელს დაეხმარება არამხოლოდ ამ კონკრეტული კომპლექსური დავალების ბარათის განხორციელებისთვის და მოსწავლეებისთვის ამ ხარდაჭერა განვითარებაზე ორიენტირებული შეფასების მომზადება მიწოდების პროცესში, არამედ დაეხმარება მასწავლებელს საკუთარი რესურსების შექმნისთვის. აი მაგალითად, ხედავთ აქ ერთ ვიდეო ინსტრუქციას, როგორ შევქმნა კომპლექსური დავალების ბარათი. მაშასე ასეთი გახლავთ ჩვენი გთანკვლევში ჩაშენებული კომპლექსური დავალების ბარათი. მოდით დავუბრუნდეთ და განვიხილოთ ყველა ეს ეტაპი, რომელიც უნდა გავიაროთ იმისათვის, რომ ეფექტიანად განხორციელოთ აღნიშნული კომპლექსური დავალების ბარათი. ჩვენ ვიცით, რომ გვაქვს ორი ეტაპიანი პროცესი. და პირველი ეტაპი კომპლექსური დავალების პროდუქტის შექმნისთვის საჭირო რესურსის, ინსტრუქციის, ინფორმაციის მიწოდება გააზრებას ისახავს მიზნად. შესაბამისად, სწორედ პირველ ეტაპზე მოსწავლეებს ვაცნობთ კომპლექსური დავალების საკითხს, რომელსაც დავამუშავებთ სწავლების პროცესში.
მიმოთითებთ დროს, ანუ რა დროით მონაკვეთის ფარგლებში მოხდება კომპლექსურ დავალებაზე მუშაობა და შესაბამისად რა დროში უნდა შეასრულონ მოსწავლეებმა დავალება. ვაცნოთ მოსწავლეებს დავალების პირობას, რა სახის დავალება უნდა წარმოადგინონ ჩვენმა მოსწავლეებმა საკითხის დამუშავების შედეგად. ამასთან უნდა გავაცნოთ კრიტერიუმები, ანუ როგორც ზემოთ აღნიშნეთ, ის საკითხები, რომლებიც უნდა იყოს წარმოჩენილი მათ მიერ შესრულებულ დავალებებში. იქვე უნდა მივაწოდოთ რჩევები და რეკომენდაციები, რომლებიც დაეხმარება მოსწავლეებს დავალებების სრულყოფილად მაღალი ხარისხით შესრულებაში და სწორედ ამ ყველაფრიდან გამომდინარე ჩვენ გზამკვლევში გვაქვს მოცემული როგორც შეკითხების ჩამონათვალი, რომელიც ამ ეტაპზე უნდა დავამუშავოთ და უნდა შეგთავაზოთ მოსწავლეებს ისეთი აქტივობები, რომლებიც მათ დაეხმარებათ იმაში, რომ ყველა ამ შეკითხვაზე მათ ჰქონდეთ გააზრებული, არგუმენტირებული პასუხი. ასე მაგალითად, ეს შეკითხვებია: რა არის ინფოგრაფიკი? გაქვთ თუ არა ინფოგრაფიკის მომზადების გამოცდილება და როგორია ეს გამოცდილება? როგორ მოვამზადოთ ინფოგრაფიკი? რა უნდა გავითვალისწინოთ ინფოგრაფიკზე მუშაობის დროს? როგორ დავგეგმოთ ინფოგრაფიკის მომზადების პროცესს? ამასთან, რა თქმა უნდა, ყველა აქტივობა, რომელსაც ჩვენ განვახორციელებთ ამ ეტაპზე, უნდა იყოს მიმართული იქითკენ, რომ მოსწავლეებს გავაცნოთ ინფოგრაფიკის შექმნის ინსტრუქცია, ავუხსნათ თუ რა უნდა გაითვალისწინოთ და ასახონ ინფოგრაფიკზე და რავადაში და როგორ უნდა წარადგინონ მათ მიერ მომზადებული ინფოგრაფიკი. ბუნებრივია, აქვე არის მოცემული რესურსები. რესურსების ჩამონათვალში აქვე ხვდებით ინფოგრაფიკის მომზადების ინსტრუქციასაც. მინდა აქვე აღნიშნო, რომ მასწავლებლებს რა თქმა უნდა აქვს შემოქმედებითი თავისუფლება, მოიწიონ დამატებითი რესურსები და გამრავალფეროვნონ სწავლების პროცესი. ამასთანავე თავად შექმნან რესურსები, მაგალითად იგივე ინსტრუქცია ინფოგრაფიკის მომზადებასთან დაკავშირებით და ის გამოიყენონ საკუთარ საკლასო სივრცეებში. მას შემდეგ, რაც დავსრულებთ პირველი ეტაპის განხორციელებას და დავრწმუნდებით, რომ ყველა მოსწავლე იცის თუ რა დავალება უნდა შეასრულოს და როგორ უნდა შეასრულოს, შეგვიძლია გადავიდეთ მეორე ეტაპზე, რაც, როგორც სათაურიდანაც ვხედავთ, არის მიმართული კომპლექსური დავალების შინაარსობრივ წვდომაზე და შესაბამისად მიზნად ისახავს სამიზნეცნების, ქვეცნების, ძირითადი საკითხი, ქვესაკითხების, საკმენძო შეკითხვის, სიგრძისეულ დამუშავებას, შესაბამისი აქტივობების განხორციელებას და მოსწავლეების მხარდაჭერას მათი მხრიდან კომპლექსური დავალების დამოუკიდებლად მომზადების გზაზე. მეორე ეტაპი შედგება სამი ნაბიჯისგან და თითოეული ნაბიჯი შედგება სამი ნაწილისგან. ეს არის სამიზნეცოდნის კონსტრუირებაზე ორიენტირებული შეკითხვების ამონათვალი, იდეები აქტივობისათვის და რესურსები. მოდეთ განვიხილოთ პირველი ნაბიჯი. პირველი ნაბიჯი მოიცავს ორ შეკითხვას. ეს არის: როგორ ფიქრობ, მოძრაობს თუ არ ახმელეთი? და მეორე შეკითხვა: ოდესმე იფიქრებდი, რომ აფრიკის დასავლეთი და სამხრეთ ამერიკის აღმოსავლეთი სანაპიროები ერთმანეთს ერწყმოდა? აქვე არის მოცემული აქტივობისათვის იდეა. ამ შემთხვევაში ეს არის არგუმენტირებული მსჯელობა კითხვაზე: მოძრაობს თუ არა ხმელეთი? და შესაბამისი პარაგრაფები, როგორც სახელმძღვანელოდან, როგორც ძირითადი რესურსიდან, ასევე დამატებითი რესურსი. მეორე ნაბიჯი, ასევე როგორც აღნიშნეთ, შედგება რიგი შეკითხვებისაგან, რომლებიც სიგრძისეულად უნდა დავამუშავოთ და სწორედ მათი დამუშავებისთვის შემუშავებული აქტივობები უნდა განვახორციელოთ ჩვენ საკლასო სივრცეებში. ამ ეტაპზე ეს შეკითხვები ჟღერს შემდეგნაირად: რა არის მიწისძვრა და რა იწვევს მას?
რას უწოდებენ მიწისძვრის კერას ეპიცენტრს? რა არის ცუნამი? როგორია მიწისძვრის დროს უსაფრთხოების წესები? როგორ ზომავენ მიწისძვრის სიძლიერეს? რა მოვლენა მოწმობს ქარის მოძრაობაზე და რა მნიშვნელობა აქვს მიწისძვრის პროგნოზირებას? აქვე არის შემოთავაზებული იდეა აქტივობისათვის. ამ შემთხვევაში ეს არის ასოციაციური რუკა თემაზე მიწისძვრის დროს უსაფრთხოების წესები. და როგორც კი ჩვენ ჩვენს მოსწავლეებს წარმოდგენთ იმ კრიტერიუმებს, რომლებიც მათ უნდა დააკმაყოფილონ თავიანთ ინფოგრაფიკში, იქ ერთ-ერთი მათგანი სწორედ არის იმისი გააზრება და წარმოჩენა, თუ რა უსაფრთხოების წესების დაცვა არის საჭირო მიწისძვრის დროს და შესაბამისად აღნიშნული აქტივობის ჯერობანი შესრულება მეტად დაეხმარება ჩვენს მოსწავლეებს, რომ შემდეგ დამოუკიდებლად აღნიშნული კრიტერიუმი სწორად და ეფექტიანად ასახონ საკუთარ შექმნილ პროდუქტში, ანუ ინფოგრაფიკში. ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, მოდის მესამე ნაბიჯი და აქაც არის ინტეგრირებული შეკითხების ჩამონათვალი. მაგალითად, როგორ ხდება ვულკანის ამოფრქვევა? რა არის კრატერი? რომელ ვულკანს უწოდებენ მოქმედს და რომელ ვულკანს უწოდებენ ჩამქრალს? და იქვე იდეა აქტივობისათვის: ცხრილის შევსება თემაზე, ჩამქრალი და მოქმედი ვულკანი. ყურადღება უნდა მიაქციოთ იმასაც, რომ თითოეული აქტივობა, თითოეული ნაბიჯი და ყველა შეკითხვა, რომელიც მოცემული არის თითოეული ნაბიჯის ფარგლებში, პირდაპირ არის მიმართული საკითხის, ქვესაკითხების და იმ კრიტერიუმების გააზრებისაკენ, რომელიც დაეხმარება მოსწავლეს შექმნას დამოუკიდებლად ინფოგრაფიკი და შემდეგ მოახდინოს მისი პრეზენტირება მაღალი ხარისხით. მას შემდეგ, რაც მეორე ეტაპი დასრულდება, მოსწავლეები წარმოადგენენ შესრულებულ დავალებებს, ამასთან ახდენენ მათ მიერ შესრულებული დავალების ეტაპების და დავალების პრეზენტირებას. სწორედ ამის შემდეგ ვახდებთ მოსწავლის დასკვნით განმავითარებელ შეფასებას სოლო ტაქსონომიაზე დაყრდნობით. აღნიშნულ შეფასებას მოსწავლე არ საჭიროების შემთხვევაში მის კანონიერ წარმომადგენლად ვაწვდით ინდივიდუალურად კონფიდენციალურობის პრინციპის დაცვით ზეპირად ან წერილობით. ჩვენს სამყაროში ასევე არის მოცემული შეკითხვები განმავითარებელი შეფასებისთვის და ეს შეკითხვები ეხმარება მასწავლებელს მოსწავლეების მიერ მომზადებული კომპლექსური დავალების პროდუქტების შეფასების დროს. გაიგოს, თუ როგორ მიდიოდა მოსწავლის დავალებაზე მუშაობის პროცესი, რამდენად სიგრძნისეულად გაიაზრა ამ პროცესში მოსწავლე თავის ცნება, ქვეცნებები, ძირითადი საკითხი და ქვესაკითხები. აი, აქვე ჩვენ ვხედავთ. მოცემული არის შეკითხვების ჩამონათვალი, სათაურით შეკითხვები განმავითარებელი შეფასებისათვის და შესაბამისად ის აერთიანებს რამდენიმე შეკითხვას. აი, მაგალითად, აღწერე, როგორ წარმართა დავალებაზე მუშაობის პროცესი. აღწერე, რა პროდუქტი შექმნა. რა საკითხს შეეხება შენს მიერ მომზადებული დავალება და ასე შემდეგ. მსგავსად წინარე კომპლექსური დავალების ბარათია. ასევე უნდა აღინიშნოს, რომ გზამკვლევშივე არის მოცემული საფეხური საკვანძო შეკითხვები, რაც მოიცავს იმ შეკითხვებს, რომლების სიგრძნისეული დამუშავებაც სწავლების პროცესის ერთ-ერთი მთავარი მიზანი გახდა. აქვე მარჯვენა მხარეს ჩვენ ვხედავთ ჩამონათვალს შეკითხვებისას, რომელსაც იყენებს მასწავლებელი თვით შეფასებისთვის და რომლის დანიშნულებაც არის მასწავლებლის მხარდაჭერა შესრულებული სამუშაოს ხარისხის განსაზღვრისთვის, ძლიერი და სუსტი მხარეების იდენტიფიცირებისთვის, დასკვნების გამოტანისთვის და სამომავლო გეგმების სწორად
დასახვისთვის. ამასთან ქვემოთ ჩვენ უკვე ვხედავთ, რომ არის მოცემული პრაქტიკული რჩევები მოსწავლეებისთვის კომპლექსურ დავალებაზე მუშაობის პროცესში, რაც მოიცავს იმ რჩევების ერთობლიობას, რომელიც დაეხმარება ჩვენს მოსწავლეს კომპლექსური დავალების დამოუკიდებლად მომზადების პროცესში. ჩვენი ეგზამპლების ბოლოს კი არის სივრცე მოსწავლის მიღწევების აღსაწერად და შესაბამისი მხარდაჭერა განვითარებაზე ორიენტირებული კომენტარის ასახვისთვის. აქვე კიდევ ერთხელ უნდა აღნიშნოთ, რომ აუცილებელია თითოეული მოსწავლის პროგრესისათვის მათი შესრულებული ნამუშევრის სოლო ტაქსონომიაზე დაფუძნებული განმავითარებელი შეფასების მომზადება და მიწოდება კონფიდენციალურობის სრული დაცვით. მაშასე, დღეს ჩვენ დავასრულეთ მეხუთე კლასისათვის გათვალისწინებული გზამკვლევის მეორე კომპლექსური დავალების განხილვა, უგესურვებთ წარმატებულ და ეფექტიან სწავლების პროცესს.